გეოლიკოზა დუნინი საქართველოში ყველაზე ფართოდ გავრცელებული მიწის ტარანტულია. იგი 2000 წელს აღწერეს არაქნოლოგებმა დმიტრი ლოგუნოვმა და ალექსეი ალექსანდროვიჩ ზიუზინმა. ობობას სახელი დაერქვა რუსი არაქნოლოგის პიოტრ მიხაილოვიჩ დუნინის საპატივცემულოდ. Ამ ტარანტულის სხეულის ზომა აღწევს 25 მმ. მდედრები მამრებთან შედარებით უფრო მასიურები და მსხვილები არიან. Არსებობს მათი და სხვა ობობების სქესის გარჩევის კიდევ უფრო სანდო და მარტივი ხერხიც, რომელზეც უკვე შემდეგ ვიდეოში გიამბობთ. Დუნინის ტარანტულებს შეწყვილების სეზონი აქვთ სექტემბერში. შეწყვილების შემდეგ მამრი იღუპება. Დედრი კი გამოზამთრებისთვის მზადებას იწყებს. Დედრები საკვერცხე პარკს აკეთებენ გაზაფხულზე. აბულაბუდის პარკში 100-მდე კვერცხს დებენ. Კვერცხები ინკუბაციას ერთი თვე გადის. გამოჩეკვიდან 8-10 დღე პატარა ობობები პარკში რჩებიან. შემდგომში ისინი პარკიდან გამოდიან და დამატებით 7-8 დღეს დედის ზურგზე ატარებენ. Ამ პროცესის დამთავრებისთანავე ისინი დედის სოროდან ამოდიან, იფანტებიან და დამოუკიდებელ ცხოვრებას იწყებენ. ეს მსხვილი ზომის ობობა გვხვდება საქართველოს, აზერბაიჯანის და სომხეთის ტერიტორიაზე. Მისი საბინადრო ზონა აღწევს ზღვის დონიდან 1200 მეტრს. საქართველოში მას აქვს საკმაოდ ფართო გავრცელების არეალი. Ამ რუკაზე თქვენ ხედავთ დუნინის მიწის ტარანტულის საქართველოში გავრცელების წერტილებს. აღსანიშნავია, რომ აქ მოცემულ ნიშნულთა უმეტესობა აღებულია თამარ მხეიძის სამეცნიერო ნაშრომიდან „საქართველოს ობობები“ და ზოგი მათგანი საჭიროებს დამადასტურებელ ფოტომასალას. Ახლა გადავინაცვლებ ამ ობობის ყველაზე ტიპიურ ჰაბიტატში, სადაც უკვე იხილავთ მის ვერტიკალურ სოროებს, კვებით ინსტინქტებს და სხვა მრავალ ადაპტაციას. Მოგესალმებით მეგობრებო. Ახლა მე ვიმყოფები თბილისის ერთ-ერთ ადგილას. Არის ასეთი ნახევარუდაბნო, როგორც ხედავთ, გარშემო არის შედარებით კლდოვანი, მშრალი, უჩნარი და ასევე მინდორის ჰაბიტატები. Სწორედ ასეთი რელიეფი არის ყველაზე გავრცელებული საცხოვრებელი არეალი დუნინის მიწის ტარანტულისთვის. Ახლა მე შევეცდები გაჩვენოთ დუნინის მიწის ტარანტულის სოროები მისთვის ყველაზე დამახასიათებელ ჰაბიტატში. აი, ეს არის ერთ-ერთი ახალგაზრდა ინდივიდის სორო. თუ შემჩნიეთ, წამიერად გამოიხედა ობობამ. ეს არის საკმოდისტი ახალგაზრდა ინდივიდი. აი, ეს არის მისი ქსელი, ჩაფენილი იმისათვის, რომ თავისი სორო დაიცვას ჩაცვენილი მტვერისგან. ასევე ეს ქსელი მოქმედებს როგორც სენსორული მექანიზმი, როდესაც რაიმე მწერი მივა და შეეხება ამ ქსელს, ტარანტული მაშინვე ამოდის და ჯამს. ახლა გადავინაცვლოთ შემდეგი სოროსკენ. ახლა თბილისის ნახევარუდაბნოებიდან გადავინაცვლებ ლეჩხუმის ბუნების წიაღში, სადაც კირქული მასივების და ტყის ფონზე იხილავთ დუნინის ტარანტულის გავრცელების მორიგ დადასტურებულ წერტილს. მოგესალმებით მეგობრებო, ახლა მე ვიმყოფები ლეჩხუმის ერთ-ერთ სოფელში. როგორც ხედავთ, გარშემო ჩანს კირქული მასივები და მთები. ასეთი პატარა ზომის მინდორი არის გარშემო გვიმრებითა და სხვადასხვა მცენარეულობით. იქით კიდე არის სიმინდის ყანა. ლეჩხუმში მე ბედნიერებად მხვდა დუნინის მიწის ტარანტულის გავრცელების წერტილის დადასტურება. ახლა მე გაჩვენებთ ამ ტარანტულის სოროს. აი, ეს არის სორო. წინა საუკუნის განმავლობაში ერთადერთმა ქართულმა არაქნოლოგმა თამარ მხეიძემ აღწერა ამ ტარანტულის ახალი გავრცელების წერტილი. ერთ-ერთი ეს წერტილი იყო ლეჩხუმი და აქამდე ეს ფაქტი დადასტურებული არ იყო.
ახლა კი შევწდები სამოიყვანო სოროდან და გაჩვენეთ უფრო ახლოდან. Მეგობრებო, როგორც იქნა ამოიყვანე ტარანტული ბევრი წვალების შემდეგ და სხვადასხვა მეთოდების გამოცვლის შემდეგ, აი ამოიყვანე აი ასეთი ლამაზი მდედრი დუნინის ტარანტული, გეოლიკოზა დუნინი. ასეთი ლამაზი ვიღაცა. გადავუღებ რამოდენიმე ფოტოს, რომლებსაც კადრში ჩავსვამ და რა თქმა უნდა დაუბრუნებ ბუნებას. ვიდეოს დასასრულისთვის აღვნიშნავ, რომ ეს ობობა არ წარმოადგენს საფრთხეს ხალხისთვის. მისი შხამი სუსტია და ადამიანისთვის კვენის არცერთი დამადასტურებელი ფაქტი არ არსებობს.